Diyak çönört organik sadat sakartolu ak organik sadat internet ya mogesalme bitroylas etirşe takom elikişvili de etirşe gadatsema çot adre vizgrept stres moklet gadatsema radio duedi takom elikişvul tanerta da çöni gadatsemiz esegi rigit pirvelist umari xo minda zan vogit ginot tkuen tüsu saqualesi xma momgherali msakhiobi nu tavis tavad umagresi musikaluri zamqani lasha ramishvili romelic ki ar gvestubra arame da ak iqo mteli dila tkuen tentat gaatara izruna tkuen sauketso ganqobaze da aise dameloda is rom çünkü gazetema çota adre da goçko ikten kaum dinarı ro spektakli aks da çota adre dava premiero radio duetis parglebshi misi akhali simghere da movisminot aseve çotskhali shesruleba bevri visaubre zalya lasha mogesalmedi კარგია. ხა ისმი შენი ხმა. შუადღე ბედნიერებისა, შუადღე სიხარულისა და შუადღე, ესე იგი სიყვარულისა, ძალიან დიდი მადლობა უკვე მეორე ჯერ რიგით, მეორე ჯერ შენთან ვარ თუმრად და იცი რა მინდოდა მეკითხა? ეთქობა კარგად გაგდაცდილი, ხო? რაღაცა ისე მოხდა, რომ აი რაღაცა 4-ის ნახევარზე ვიწყებ შენს გამო გადაცემას და ფაქტია, რომ აი რაღაცა არის, ხო? ისეთი ამ გადაცემაში. ძალიან დიდი ვიზიტულობის ზალა, რომელიც ასე ტოლვაში არ უნდა გადაიზარდოს. Ну, в общем, ხოჟ მე რადიო დუეტი ვიგულის ხმე და სხვათა შორის ჩვენ და კონკრეტე ის სხვათა შორის ერთხელ ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე რომ აი წელიწადში ერთხელ რაღაცა ისეთ დღეს ცოტა პოზიტიურ დღეს შეგვიძლია გავცვალოთ კიდე ჩვენი გადაცემები იმიტომ რომ საინტერესო იქნება რადიო დუეტი ლაშასთან და რადიო დუეტი ჩა ო სტანდ ერთ და ღვინო დუდუკი ქალები თაკოსთან ერთად. ა ღვინო დუდუკი ქალები ძალიან მაგარია ხო. საცა ლელატურტუმია მოვიდა ღვინო დუდუკი ქალებში იქ თაკნული მელიქიშვილიც უნდა მოვიდეს აუცილებლად. ყველაზე მთავარი რა არის ის ამ შენ აუცილებლად აუცილებლად გიქნება შემდეგი სიმღერის პრემიერა ჩქიმთან გადაცემაში. კი აუცილებლად და მინდა გითხრა რომ დღეს ჩემი გადაცემა არის უფრო გამორჩეული და ორიგინალური და საინტერესო იმიტომ რომ ჩვენს ტალღაზე აი ესე პირველად შედგება Viber ჩართვა. Мне давгнишно, რომ აი ფანტასტიკური ფონი გაქვს. გელა უფრო შორს ხარ, მე უფრო კბები. მოდი გელა, ჩავთოთ ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ დღეს პირველად ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე რადიო დუეტში Viber ჩართვა, გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ უკვე გაიგოთ შემსრულებლის, ამა თუ ის შემსრულებლის ხმა, ასევე შეგიძლიათ უკვე იხილოთ კიდეც საზღვარგარეთ მყოფი თქვენთვის აყვარელი შემსრულებლები და ამჯერად Viber ჩართვა გვაქვს გელას ტურუასთან. გელა, მოგესალმებით. Pirdapir eterşi vart. Raşop gela yazamıyor. Rafer Khan. ესე იგი გელას ჩემი ხმა არ ესმის, ან მე არ მელაპარაკებ. მე გეტყვი, თუ ცოტა დასავლური კილოტი არ გითხე ჩემს გელას, ჩემი მიწაწყლის კილოტი, იგი არ მოა გელაღა იცეგვებს. გელას. ესე იგი აქვე მინდა აღნიშნო, ძალიან მიხარია ის, რომ გვაქვს ჩართვა ადამიანთან, რომელიც ისრაელში იმყოფება. იქ და გამომდინარე, რომ ამოდენიმე კვირის წინ ძალიან რთული ვითარება იყო ისრაელში. ხო და ეხლანდელ ვითარებაზე ვისაუბროთ და რამდენად კარგია ის ისრაელში ყოფნა და რამდენად გვირჩევ რომ ჩამოვიდეთ მე და ლაშაც. ესე იგი იმერულად ვერ ლაპარაკობ ახლა შენი ხმა მე მგონი არ შედის მაგედან და მოდი ან მე ვუტყვი გელა რამდენად რეალურია ის რომ მე და თაკო ჩამოვიდეთ ისრაელში და შენ აქ ჩამოხვიდე ჩვენს ადგილას გელა გესმის ჩვენი ხმა. გელა, მოდი თქვენს დუეტზე ვისაუბროთ. მოდი დუეტზე ვისაუბროთ. სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ, ალბათ საზოგადოება ვინც ახლა გვიყურებს და გვისმენს, მიხვდა რომ ჩვენ დავაპრემიერებთ ლაშა რამიშვილის და გელას ტურას ერთობლივ სიმღერას. მოდი გითხარი ამ სიმღერის ისტორია და როგორ შედგა თქვენი დუეტი. გელა გესმის ჩვენი ხმა. კი. მაგრამ ძალიან კარგად არის. ეხლა მითხარი, თაკომ დაგისვა შეკითხვა, როგორ შედგა თქვენი დუეტიო და ამ სიმღერაზე ვისაუბროთო? ამიტომაც ფაქტიურად შენ უნდა უპასუხო ამ კითხვას. ანუ ჩვენი დუეტი შედგა ხონდა აი ძალიან პროსტო სურვილი რომ ლაშასთან ჩამეწერა დუეტი. მე აი შევთავაზე და სიმღერაც გემრიელი იყო. ორივეს მოგვიხდა და რა ვიცი ეს იქნება რა. დაწმებული.
Musika visekutnis teksti aranjireba da faktura distantsiuri dueti gamovida, kho? Imito ro shen Israelshi imqopebi lasha sakartvelshi. Musika ekutnis. Ai, khla es mis Aranjireba ekutnis Vitali Romanovs da tekstian Nanatsintsatis. Da rogor chaitsera distantsiuri Covid dueti. Da didi madloba Erekle Didias. Okrobichia. Kashi? Okrobichia Erekle Didia aseve ძალიან კაი ადამიანია Erekle და დიდი მადლობა მას. ხო, Erekle ძალიან მაგარი კაცია, კი ბატონო და ყველაზე მთავარი ნანიკომაც აი ესე ლამაზად რო ძალიან ლამაზი და საოცარი ტექსტი რომ დაწერა, ესეც ძალიან დიდი მადლობა. ხათაშორის ეკუთვნის მთლიანად იდეა გელას, გელამ გამომიგზავნა ამ სიმღერის ფაქტურად, უბრალოდ ჩვენ ვერსია გავაკეთეთ, ქართული ვერსია. ხო და ანუ რიმეიქია ხო ეს სიმღერა? ფაქტურად რიმეიქია, იმიტომ რომ გელას ძალიან მოეწონა ეს სიმღერა, ავტორსაც სთხოვა რომ ქართულად გავაკეთებ თუ შეიძლებაო და ნუ გელამ აი ესეთი დიდი გული. ანუ საავტორო უფლებები დაცულია. კი, ყველ ხო ჩვენთან რაც. არის დაცული. რაც შეიძლება, მაგრამ ერთი სიტყვით ნავაროჩენია. ნავაროჩენი სიმღერა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გელას გადავუხადოთ. გელას მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ იმისათვის რომ მართლა ძალიან კარგი პროდუქტი შევქმენით. Ну, ესეთი სახალისო სიმღერა რა. თან სახელწოდებაც ისეთი აქვს ვიკეიფოთო და ესეთი საკეიფო სიმღერა, ესეთი პოზიტიური, დარწმუნებული ვარ, აი ამ სიმღერით შეიძლება ფაქტურად კოვიდის საბოლოო გაცილება. კი ბატონო, სიმღერას ქვია ვიკეიფო. მინდა რომ მთელი ცხოვრება ვიკეიფოთ. ქართულმა იმადერმა და სულ რა ვიცი, გახარებული ვიყო და გამრავლებული ფისკალოგი. სულ საკეიფოდ ქონოდეს გელა საქმე, ასე არ არის? კი, აბარა. გაიხარე. მადლობა, მადლობა და გილოცავ. მშვიდობა იყოს და ყველაფერი კარგად იქნება. შალომით გელოს და ფარნასა და დოლათი ქონოდეს, მაო. გენაცვალე, თქვენ ძალიან მაგრად მიყვარხართ და დიდი მადლობა ყველას. ლაშას, თაკოს, თქვენ შეფს გიორგის ოქრო კაც ჩემს მადამე გოგარს და რავი აი ძალიან მეყვარხართ ყველა ჩიგრები ხარ და დარწმუნებული ვარ რომ სანამ იარსებებს კაცობრიობა არ დაიდარდო იმას ნება პირველ ადგილზე სულ მთელი ცხოვრების მანძილზე შენ გენაცვალოს ლაშამ აბსოლუტურად სიმართლეს ღაღადებ ოქრო ხარ და ჯიგარი ხარ გელას სხვათაშორის რომ გახსნის დღიდან პირველი მათ იყო და სანამ მეორეთ მოსკოემად არ მოვა პირველი იმათ იქნება დარწმუნებული ვარ. სანამ შორის აი მსგავსი არ გამიგი არადრო შეიძლება ისკის კარო. როგორ ჩამოვაყალიბა ჩვენმა ცნობამ ხო ხედავ. ამბობენ რომ მალე იქნებაო მეორე მოსკო. ხედავ როგორ ანტი რაღაცას. გელა, როგორი სიტუაცია ახლა ისრაელში? ისრაელში ვიყავი ნადებულები ყველაფერი კარგად იყო მაგრამ ეხლა ისევ დაიწყო რაღაცები და რა ვიცი ნახოთ თუ წარმოვიდეთ ყველაფერი კარგად იქნება ანუ ისევე რეგულაციები შემოიღეს გელა როგორ რეგულაციები კიდე შემოიღეს პირბადე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კი პირბადეს არა უშავს მიშოულებურ ბრონიჟილეტი არ შემოიღეს თავარი ეგარი. თავარი ეგარი. მშვიდობა და ფარნასა და დოვლათი ისრაელს. მშვიდობა ქონოდეს ისრაელს. მადლობა. სადა ხარ კაცო? რაღაცა დაქოკეს მან. გაიხარე, გაიხარე, შემოგელა. დაგემშვიდობებით ჩვენ. აბა კარგად ძმაო. მე მინდა წარმატება უს. წარმატება. ჩვენც ასევე. ჯანმრთელობა მომენატრა და მომენატრა თქვენი ახალ სტუდიაში არ ყოფილვარ და სუს როლასროლით და შემოვიდა შამპანიურების როლასროლი. კი ბატონო, ძალიან კარგი, გელოდებით და აგერ ჩვენმა გიორგიმაც მოგიკითხა, მთელმა არ დაიდარდო მოგიკითხა და ყველამ კიო მიყვარხარ განსაკუთრებით. განსაკუთრებით. კიოსაც განსაკუთრებით უყვარხარ ქართულ შოუ ბიზნესში. მადლობა. ჩვენი ძმა ხარ, ძმაო, ჩვენი ძმა ხარ. გაიხარე ჯანმრთელობას გისურვებთ ნახვამდის. ესე იგი, Viber ჩართვა გელას ტურუასთან.
იცოდეს. შენც ასევე ძალიან საინტერესო Viber ჩართვა გელას ტურვასთან, რომელიც ისრაელში იმყოფება. მე მინდა წარმატებები უსურო თქვენს ერთობლივ სიმღერას ლაშა, რომელსაც დავაპრემიერებთ, რომელიც სახელწოდებაც გახლავთ VK-Pod. აქვე არ მაქვს უფლება არა მოვიკითხო ის SMS-ები, რომელიც ჩვენ მისამართით გამოიგზავნა. წარმატებებიო, ბრავო ლაშიკო, უნიჭიერესო, ბრავო ფანტასმაგორიული. ლაშა, ჩემი ტერმინია. კი ბატონო, ლაშა საუკეთესო ადამიანია, გელა ლაშა წარმატებებიო, აუ რადიოში სულ თქვენ გისმენთ, აქაც ხართ, მაგარი არისო. ბრავო, ვაიმე ლაშიკო, შემდეგ გულები არის გამოგზავნილი, არ ისეთი ესეთი ნიშნები და მოკლედ გილოცავ, ხალხ ძალიან უყვარხარ. მადლობა მართლაც არაჩოლებრივი ცოცხალი შესრულებისთვის და მოდი სანამ დუეს დავაპრემიერებდეთ, საომავლო გეგმებზე ვისაუბრო და აქვე მინდა აღნიშნო, ძალიან მიხარია რომ კახეთში ერთად გვიწევს 4 კონცერტი, ხო მასია და კახეთი, ხო, კახეთი მოვიკითხოთ დიდი სიყვარულით. აუცილებლად მოვიკითხოთ კახეთი, კახელებო ძალიან ძალიან მიყვარხართ, ჩემი გული ხართ, ჩემი სული ხართ. ბედნიერებაა, როცა აი პატარ-პატარა აი ეს ძრები შეინიშნება და ბედნიერი ვარო ერთ სცენაზე. აბარა, აბარა. ერთ სცენაზე რომ მოგვიწევს დგომა მე და შენ. ხო ეს პირველი, მეორე საკმაოდ ისეთი დახუნძლული საფული გვაქვს, გიორგისაც უთხარით უკვე, რომ აქაურობასაც რომ მივხედოთ და უყურადღებო თუ არ დავჭერთ, 18-19 გასტროლი მაქვს ოღონდეს აგვისტოში. მანამდე სპექტაკლები მოხსოვა აქედა რო წავა. ეხლა სპექტაკლი, ეხლა სპექტაკლი. ეხლა ყო გაყრა, მე შეყრა, ანუ მიყრიან და გაყრა შეყრა. გეჩქარება ანუ შენ და მე შეგაყოვნე. არა, არა, სასიამოვნო შემაკონე, ჩემოთვის. სასიამოვნო, თქვენთან საუბარი და თქვენი ცოცხალი შესრულების შესრულება. ეს აქედა და თქვენამდე ძალიან კარგი. მე ეხლა გამოყვებოდი სპექტაკლზე დიდი სიამოვნებით, მაგრამ აი რა ვქნა. ამ ხელა სიმღერა გიმღერე და სიყვარული გაგიმხილე. და შეხსენებაზე რო არ წაგიყვანო, არა პრეზიდენტი არ შეიძლება. კიდევ რამე არ გამოგვშვეს. კიდევ სხვადასხვა კიდე ერთი სიმღერის ოდნა ეს მოწიყო, უყარხარ ლაშა სიგიჟემი. მივხვდი უსიტყვოდ. ვიცი რომ მივხვდი. კარგია. ცხრა წელი ძადია რო ხვდები ამას, რომ უყარხარ ლაშა სიგიჟემი. ხო, ეს ერთი კიდევ ერთ სიმღერის პრემიერა გველოდება ჩვენ, ოღონდ ეს რა თქმა უნდა ამ სიმღერამაც რომ კარგად აი ესე აიღოს. ანუ ხელი რო არ შეუშალოს ერთმანეთს, ცოტა ხანში და კი ბატონო, ეს ყველაფერი, ყველანაირი კონსულტაცია გიორგისთან გატარებული გვაქვს, ანუ კონსულტაცია გამიგდა. ეს ისტორია, სხვათშეს მომღელები როცა მიკავშირდებიან და მეც მეკითხები არჩევებს, რატომღაც გონია თუ არ მინდა მათთვის კარგი, რომ ვეუბნები, რომ რაღაცა პაუზა ერთ სიმღერასა და მეორე სიმღერას შორის უნდა იყოს, იმიტომ ფაქტიურად ორივე ერთმანეთს ეჯახება და მეორე არც ერთი აღარ ჰიტოდება. მართალია, ერთი მეორეს არ უნდა უშლიდეს ხოლმე და მეორე მესამეს. ხო. კიდე რამოდენიმე სიმღერა არის დაგეგმილი, ნუ ჩაწერის პროცესში ჯერ არ არის, მაგრამ ნუ აი როგორც კი ცოტა აი რესტარტი გვექნება. დაგეგმილი ჩაწერა. გამოდი იმღერე. შენგენაცვალე, ჩემაც ყოველ ცხოვრებას გაუმართ. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჯერ ისევ ძალიან დიდი მადლობა შენთან რო ვარ სტუმრად რეიტინგულ გადაცემაში, რომელსაც მართლა ბადალი არ აყავს, აი დუეტი და კოსტან. ეხლა ძალიან სუნ თქვა იყო რაღაცა ძალიან კარგი და მეტი ემოციაო. კიდე კაი რომ ვიზუალურად ხედავენ თორე რაღაცა სხვანაირი რაღაცა სხვა რაღაცა წარმოიდგეთ. კი ბატონო, და ყველაზე მთავარი ალბათ ის არის რომ აი ამ დაძაბულ პერიოდში ჯერ ესეთი ძალადობას ყველანი ვემიჯნებით, ეს ერთი, და მეორე არის ის რომ ხალხო მე მგონი დროა უკვე რომ გვიყვარდეს ერთმანეთი და მეტად პოზიტიურად ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, აი მართლა მოვეფეროთ ერთმანეთს, ჩავეხოთოთ ერთმანეთს, იმიტომ რომ სხვანაირად არაფერი არასოდეს არ იქნება. ჩვენს ოჯახს მოვეფეროთ, ოჯახის გარეთ. ხო, უფრო მეტი აგრესია ფიქსირდება, ფაქტი ალბათ ყველა დამეთანხმება და ის ურთიერთობები აღარ არის, ისედაც აქამდე დაკარგულიყო, მაგრამ ალბათ ამ რეგულაციებმა და ამ კოვიდმა უფრო შეგცვალა და ჯობია რომ ცოტა უკეთესო ბაზე ვიფიქროთ, საკუთარი თავით დავიწყოთ. კი ბატონო, გვიყვარდეს ერთმანეთი. აი გვიყვარდეს ერთმანეთი, ყოველი წამი, ყოველი წუთი ერთმანეთისთვის იყოს. ნუ ჯერ თაო და თაო და მე ერთმანეთისთვის, მაგრამ დამიჯერეთ ცოტა ნაბიჯებს თუ გადავდგავთ იმისკენ, რომ უფრო ერთიანები და უფრო კარგად ვიყოთ, ხო? აი ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება, იმიტომ რომ გაუსაძლისია უკვე ამ ხელა აგრესიაში ცხოვრება. გვიყვარდეს ერთმანეთი, ეს არის ყველაზე მთავარი. მიყვარხარ მე შენ? გეთახმები. მეც ასე და ბევრი წარმატებები დღეს საღამოს. კი ბატონო. სხვათაშორის ამ დილითაც საღა 12 საათამდე ზარი განხორციელდა ჩემთან, რომელმაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას ჩემი მომავალი ცხოვრება სულ ამოატრიალა.
მართლა სულა მოატრიალა, საკმაოდ ისეთი რეალური შემოთავაზება იყო. ფაქტიურად უნდა გადავწონოს დღევანდელმა ჩემმა ცხოვრებამ, მომავალი ჩემი ცხოვრება. საქართველოში, საქართველოს გარეთ, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. თუ დავთანხმდი იმას, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ სულ სხვა ეტაპზე გადავდივარ, რაც ნაკლებად მინდა. თუ შევინარჩუნე თეატრიც და რადიოც მაშინ შეიძლება. ანუ საქართველოდან წასვლაზეა საუბარი. რაღაც არ იმას ეს წინაპირობა, მაგრამ აი ეს არ მინდა ეს ნაბიჯი. მესამეჯერ უკვე. ჯობია რომ მაინც აქ შეეცადო. მეც მასე ვარ. მე ფიქრობ რომ რაღაცა წლის ბოლომდე და შემდეგ ალბათ უკვე მართლა უნდა გადაწყვიტო ადამიანმა იგივე მოგიწევს შვილების დატოვება და საქართველოსი, იმიტომ რომ თქვა უკეთესად იცხოვრო სხვაგან. იმედი მაქვს მანამდე რაღაცნაირად გამოსწორდება სიტუაცია. აუ, უნდა გამოსწორდეს სიტუაცია. სიტუაციის გამო არა. Უბრალოდ იმის გამო რომ აი სფეროს არ თავი გავიტანოთ ლაშა, რა ვიცი. ამას აქში უკვე სხვა პროფესიას ვერაც აიცებ, ხო? არა, არა, ნუ ეხლა პროფესიის შეცვლას ხო ვერ მოვახერხებთ. ანუ ისე პროფესიაზე დავდივართ. აქედან გამომდინარე, ალბათ თუ კი ისევ რეგულაციები დაბრუნდა, ან სიტუაცია ჩვენს სფეროს არ გამოუსწორდა, ალბათ უნდა იზრუნოს ვიღაცამ, ხო, იმაზე, რომ ჩვენ შევძლოთ სუნთქვა არსებობა და ის რომ ჩვენს ოჯახს მივხედოთ და მივაქციოთ ყურადღება და არ მოგვიწიოს საქართველოსთან გაქცევა. როგორც ბევრი გარფის. კი ბატონო, ნამდვილად. უყვარხარ ლაშას გეფერები და და მადლობა, მეც ასე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო და ამ დუეტს უსურვებ წარმატებებს და შემდეგი შენი ახალი სიმღერის პრემიერა ზარწმუნებული ვარ ჩემს გადაცემაში შედგება. კი ბატონო, შემდეგ უბრალოდ შემდეგი ჩემი სიმღერის პრემიერას აუცილებლად შენ გადაცემაში და დასახელებაც ვიცი უკვე რომ ამ საღამოს ასე არა ეგარა. წარმატებები ბევრი და იმედია საქართველოსი ვაგრძელებთ. აი მე მეც აი ძალიან ამ დილით მოხდა ეს ამბავი და იმდენად ამომატრიალა ყველაფერში რომ მეტი რა შეიძლება და ყველაზე გემრიელი შემოთავაზება ის არის რომ ოჯახიანად არის მაგარია ხო და როგორ არის მაგარი კაცო ბელას თავისი სამსახური აქვს მე ჩემი სამსახურები მაქვს ბავშვებს მეგობრები სკოლა დედა мама ყველაფერი უნდა გვერდზე გადაწიო და უნდა რაღაცა და ეს ნამდვილად არ მინდა რა ეს ძალიან ცუდია მაგრამ ეს ფიქრის პერიოდში ვართ ეხლა უკვე კონსულტაციები უნდა გავიარო აქაც იქაც ყველგან და ის აქ არის კარგი მოდი გავიაროთ კონსულტაციე სიმღერა გავაჟღეროთ ეთერში მადლობა კოცნი მიყვარხარ კარგად იყავი